ზოგადად ეგეთ სიტუაციებში, როცა გონიათ, რომ ეს ჩვენ იმიტომ არ ვიკეთებთ ან არ ვაკეთებთ ისეთ რაღაცას, რომ ჩვენ ჩამორჩენილები ვართ და რა უნდა ებრძოლო მან და ერთადერთი ვეუბნები რომ ბრიტანეთში მართალია კონსერვატორები არიან ბრიტანელები მაგრამ 120,000 ფუნტი ღირს კოლეჯში მოხვედრა სადაც ასწავლიან ბიჭებს ქალთან მოპყრობას ცეკვებს ხუმრობას სუპერსტარ როგორ უნდა იჯდე სულ 520,000 ევრო ღირს სწავლობენ პრინცების ვიღაცების ძალიან დიდრების შვილები და იქ 40 ფუნტზე მეტი არ უნდა გქონდეს. კვირაში 40 ფუნტი, ანუ მილიარდელი ხარ თუ არა ხარ, მაგას მნიშვნელობა არ აქვს, რომ ბავშვი ეს ბიჭები. ხოდა ვეუბნები თქვენ ხო ხართ ძალიან წინწასულები. ეს ელიტაროა ეს ელიტა. რატო იხდის იმაში ფულს, რომ ისწავლოს ის, რასაც თქვენ აპროტესტებთ. ძალიან წინწახვედით თქვენ, მოთხრი გაასწარით იმათ თუ სადა ხარ. ეგეთ რაღაცები წინთ ხოლმე, იმიტომ რომ ეს რას გეუბნება, რომ შენ ხარ ჩამორჩენილი და ეგ არის ამერიკელი და ევროპელი. ხო? მეორე ეს ტუტუცური ორგანიზაციები მაგალითად, მე ვეძახი ტუტუცურს, ნაპატეთ მაგ ამის ისა უფლება და დაუმტკიცებ კიდე. რა სისულელე მოიფიქრეს, ესე იგი ქალს არ ავასწავლო ქცევითი მოდელი არ მივცე, კაც ქცევითი და თვითონ და გადაწყვიტოს რა ქცევის მოდელს აერჩე. ბავშვი სწავლოს ქცევითი მოდელით, მეხტი? მას ინფორმაციული მოდელი, აი დადგე და უყვე. სხვათაშორის, ვისაც გინდათ რომ შვილებმა ციგნები იკითხონ, ეს თქმა არ არის საკმარის, მას უნდა ხედავდეს რომ კითხულობ. ქცევითი მოდელი ჭირდება, ხო და მე ვეუბნები, ახ ეგრე ხო? ჯერტი ეს ვერ გავაგებინე ჟურნალისტებს, რომ სტერეოტიპი არის ფსიქიკის ფუნქცია და არა სალანძღავი სიტყვა. ისევე როგორც დისკურსი ქართულად მიდებმოდება. ქართულად არის მიდებმოდება, მე ტელევიზიით გამოვა, მე უნდა თქვა, მე ახლა ბატონ გიორგისთან ერთად მივედმოვედებით. ეს არის დისკურსი ქართულად. და გონია ის რომ მარგინალი სალანძღავი ცალსახად არის, ნიშნავს ძირითადისგან გამოყოფეს და ყველა მაგარი ტიპი მარგინალი ციყო. ანუ ესენი არიციან, ხო? ანუ ცნებებში ვერ უყარი. ხო და იმას რას ვამბობდი ამაზე? გამიწყდას. ხო, ქცევის მოდელს და კი ბატონო, კაი, თქვა შევთანხმდით, რომ მე არ უნდა მივიცე ჩემ შვილს გოგოს კაცის ქცევის მოდელი რო სტერეოტიპე. მე და ჩემ მეუღლე მოთხრა რა გავაკეთე? ხან მე გამოვიდე კაბით, ხან ის წვერებით, რატო იცი? სხვანაირად ხო დაინახავენ, ხო? თუ რა უნდა გავაკეთე? ნორმალურები ხარ? რაღაცას მიაფრინდები, რაღაც სისულელებს გელაპარაკები. არა და ბავშვს ერთი სულია ქცევის მოდელი დაინახოს, წარმოიდგინე. და ვერ გაიგო ეხლა. ჩვენ რა უნდა გავაკეთე? რო ვერ გაიგოს. ჩემი ნაცნობი მეუბნება არა მე უფრო ვიცინე იმ რამ თხეცი ადრე რა кай დრო იყო ბიჭი რო გეყოლა თოფსის რო და ხა 18 წლამდე უნდა ველოდო ბიჭო შენ რა ხარ დრო ჯერ ვერ ვისრი ხო ეს რა არის ვერ გა რა მიწოლა სისულელეებს უმნიშვნელოვანესია ქცევითი მოდელი სწავლების დროს ხო და რაღაც და ესენი თვლიან რომ წინწასულები არიან ამიტომ მე რო შევდივარ ეგეთ ლექციაზე ვარ დინოზავრი 27 მაინტად დავფრინავდი ქალებში იმიტომ რომ ამის მეტი არიციან კომუნისტების დროს, ხო? და კიდე რაღაც ისა. აგერ რა ხდებოდა 14 წლის, 15 წლის ბავშვები იყვნენ, მეუბნება, საბჭოთა კავშირის დროს პიროვნებები არ არსებობდნენო. მეთხერეთი მერაბ კოსტავას მსგავსი ოდნავ შენთავაში მითხარ. ვინ ჩაუდო ამ ბავშვებს ეს თავში? პიროვნებები არ ყოფილან თორემ. ეხლა ხო იმდენი პიროვნება მაგათ თავობაში. საერთოდ პიროვნების განსაზღვრება არ არის. აი ეს მომენტები არის, რაც არის მისახედი რა და იმიტომ რომ მოშლილია ყველა ინსტიტუტი, რომელიც ღირებულებებს აყალიბებს. ერთადერთი დარჩა ოჯახი. თქვენ თუ ვიღაც ნორმალურს წააწყდებით, სავარაუდოდ ოჯახის დამსახურება. სავარაუდოდ, იმიტომ რომ გარეთ არაფერი აღარ მოქმედებს. ხო, მაგრამ ვიცით, აი ოჯახი რომ უნდა იყოს სამხლა პასუხისმგებელი, ანუ სახელმწიფო. აბა რასაჩენ მაშინ? არა, სახელმწიფო, არა, ოჯახმა უნდა გავსხვა რა. აი როგორ გინდა გითხრათ ჩემ პროგნოზზე გითხრათ? მოდი, ესე შევთანხმდეთ. პირველი, მე რა პროგნოზსაც ვაკეთებ? ევროპაში მოვა ფაშიზმი. ულტრანაციონალი. ყველა ვარიანტში მოვა. ფაშიზმი არ ერქმევა, არა მოვა. არც იტალიაში, გერმანიაში მოვა. ყველა ვარიანტში. ეს გამეორდება სხვადასხვა ქვეყნებში. შემდეგ წამოვა ტალღა ისევ კომა. ეხლა რატომ მოვა ფაშიზმი? ტექნიკური პროგრესი კულტურული რეგრესის მაჩვენებელია. როცა ესე მიდის, იკარგება ღირებულებები და ერთადერთი მაშველი რგოლი არის ნაციონალიზმი. და კრიტიკულ მასას რომ მიაღწევს, ვიღაცა გამოხტება და დაალაგებს თავს. ამ დაალაგებაში ძალიან ბევრი თავები მოიჭრება, მათ შორის კაი ხალხისაც, იმიტომ რომ კაი ხალხი, ვინც ადამიანის უფლებებს იცავს, ის გააპროტესტებს და მიყვებიან იმას. ესენი დაალაგებენ,
მერე ისევ გადავარდებიან და ისევ დაიწყება ყველაფერი თავიდან. ეს არის ჩვეულებრივი ასეთი განვითარების ციკლია რა. იმიტომ რომ უკვე ღირებულებები და ნორმები ისე წავიდა, ეხლა აქ რო ვიღაცას პოლიტიკაში მოუნდეს, ხო, საქართველოს ძალაუფლების აღება რო გედეს, კარგად რო აწყო ნაციონალური კონცეფცია, მოიგებ არჩევნებს. ოღონდ კარგად ჭკვიანურად ესე იგი არა ესე რაღაცის რო აგონ, რომ წამოიყონ ძალიან ბევრი ხალხი. ესეა მასალები, რომელიც გროვდება, ბატონო? სპირალია კი, მაგრამ ტალღა როგორ კეთდება ჯგუფი ეგ ხო? ძალიან კაი ფილმია. დააკვირდით, რომ YouTube-ში ჩანაწერები რაც გროვდება, ის ანალოგიურია რაც ხდება ადამიანში, ხო? ალბათ თქვენ მიეცით მიგრანტების ქცევა ევროპაში. თუ ამ ყველა ფილმს ნახავთ, საზღვრად იქცევიან, ნუ. არ გინახიათ? და რა რაოდენობა ემატება და ემატება. ეს იცი რა არის? იქ აკუმულირება არ ნიშნავს, რომ მარტო იქ აკუმულირდება. ეს აკუმულირდება ვიღაცებში და სადღაც ფეთქავს. განცხადებები ეგეთი გვესმის იტალიის პრემიერისაგან და ჟი ტრამპისაგან. ცოტა ხანში ეგ მოხდება. ისტორიისთვის ძალიან ცოტა ხანში შეიძლება, 5 წელიწადში არა, მაგრამ აქეთკენ მიდის. მაგრამ აღარ არის. აბა მითხარით, რომელი ინსტიტუტი აკეთებს ფასად? ეკლესია, რომელიც უნდა აკეთებდეს, დისკრედიტირებულია. და ახალგაზრდებში საერთოდ დისკრედიტირებულია. ნუ, ნაწილიც, ნახევარი, ნახევარი. ოჯახები დისკრედიტირებულია. ოჯახი, იმიტომ რომ ეს ხელიწინა ხელისუფლებამ შეუწყო ხელი, როცა 20 წლის ბავშვს ნიშნავ მინისტრად და 40 წლის მამას აგდებ, ის მამა მისთვის ავტორიტეტი აღარ არის არასდროს, ანუ გაუფუჭე ეგ საქმე. სკოლაში მასწავლებელი დისკრედიტირებული იმიტომ არის, რომ შესაძლებლობები არ აქვს და მთელი სისტემა ეუბნება, რომ შენ უნდა იყო წარმატებული და მასწავლებლის წარმატების ატრიბუტიკა არ აქვს. კაი ტელეფონი არ აქვს, კაი ხელფასი არ აქვს, კაი ჩასაცმელი არ აქვს. ანუ მე იმ მასწავლებლისგან როგორ მივიღო ჭკუად არიგება, როცა მთელი მსოფლიო მთხოვს წარმატებული იყავიო და ემას თქვენ მანახეთ მოსწავლე, მე უთხარი ეს განათლების სამინისტროში, რომელიც ოცნებობს, რომ მასწავლებელი გამოვიდეს. თავის ის და მანახეთ. მართლა მაინტერესებს თუ არსებობს ეგეთი რა. ამიტომ ეს სისტემაც მონგრეულია. კაი მასწავლებელიც ვერ ხდები ავტორიტეტივი რა, თუ რაღაც, რა ვიცი, ის არ არის, ხო, გამნება. სათყალიბდება. ეხლა იყო ქუჩა, ქუჩაში იყო ქურდული კანონი მაინც იყო, ხო? ეხლა ქუ იქაც ნორმები არა. ანუ ნორმები არის აბსოლუტურად გადა ის არა. ნორმა არ არის. ეს არის სოციალური ნორმა, არის ურთიერთობის ფორმა საზოგადოებაში. ეს ნორმა ის კი არ არის, ნორმა ვინ დაადგინა, ეს არის მე და თქვენი ურთიერთობა და აი ეს დგება და სოციუმი ამაზე თანხდება და რაღაცა აწესრიგებს ამაზე. როცა სისტემას არაფერი არ აწესრიგებს, მაშინ მიდის ბუნებრივი იერარქიის წყობა. ბუნებრივი იერარქია ჩვენს გამოგვივა, ჩვენ ხომ მოსდილები ვარ, ჩვენ სადღაც ერთი ხუთი თვე ესე ვიყოთ. დაიწყება აქ დალაგება, ვიღაცა იტყვის, რომ ჩემს აწოლზე რატო ზიხარ, ვიღაც, ანუ ბუნებრივად ლაგდება. თუ არ არის მოწესრიგებული სისტემა, პრიმიტიული ფიზიკური ძალაა, ხო, და ფიზიკური ძალაა, ეგ სწორია რა. ანუ წამოვა ის, ვინც ის არის რა, ბოლო-ბოლო რა, ასე ეს. ეს არის, იცი როგორ ჩვეულებრივი კანონზომიერება, არაფერ შუაში არ არის, აქ სხვა პროცესები რა. რაღაცნაირად არეგულირებს. და დავლენას არ იმყოფს, თუმცა ჩვენ ასე დაწერილია, ჩვენ ჩაკო. 25. ეგ ფილმია? ექსპერიმენტია, ვიქხებიო ჩაკეთეს. არა მე 25-ჯერ მოუწეთ ამის შექმნა და 25-ჯერ ერთ და იგივე ციკლი ერთ და იგივე მეორდება? ერთ და იგივე მეორდება. რაღაც ვირთხების გარკვეული რაოდენობა იწყებს სხვებზე ძალადობას. სხვებმა უნდა მოიტანონ ამათ საჭმელი და ეს ციკლი შობადობა ეკლებს, ეს სოციალური ის ვითარდება სხვადასხვა. ეს სამყარო 25. ფილმია თუ დოკუმენტური ფილმია თუ რა? აკაი ნახავ არა სამყარო 25 დაკეთდა, ეს საკმაოდ საინტერესო, ზუსტად ეს მოშე რაღაცაი სამყარო გამვითარება და აი ანალოგიური ისენი ხდება იმ საზოგადოებაში. ვიღაცა ძლიერი მოშება იქვემდებარეს ხოს გამრავლება ხდება, იწდება რაღაცა ეტაპზე, იმის შემდეგ აღმრავლდებიან ფიზიკურად და ეს სამყარო ნადგურდება.
ხო, ნუ არ ვიცი, ესეთი ის მაგრამ არის მეორე რაღაცა, ფიზიკის კანონია რა, ის დაწოლა მოქმედებს პირდაპირ პროპორციულად. როცა ეს არის, მე მეორე მხარე იწყებს და ეხლა დაწოლა პირიქით არის. შესაბამისად მეორე და არტყავს და იმას გადააგდეს. მე იქიდან წამოვა ესა რა. ანუ აი ჩვენ რა დავაშავეთ თორე მაგაზე ლაპარაკეთ, რომ ისტორიულ წრილში ესე მიდის რა რაღაც. და კიდე ის არის, უბრალოდ ტექნიკური პროგრესია სერიოზულად წინ წასული და ესეც ძალიან სახიფათოა. გაჩერდება პროგრესი. არა, ვერ გაჩერდება. მაგრამ ძალიან სახიფათოა. აა, ისინი რომ მოვლენ? არა, ის პროგრესი ნარჩუნდება. ტემპი მაინც იგივეა. აა, ის ნარჩუნდება. არა, ის ნარჩუნდება, კაცო, ის არ სადარწევა, რაც არის მიღებული, ის შედეგი ნარჩუნდება. უბრალოდ ფასეულები და ღირებულებები ის აღრევა რო ხდება და სისტემა არაა დალაგებული რა, ამის საპასუხოდ იქნება ეგანა. იმიტომ რომ ყველაფერი მაინც ემსახურება გვარის და სახეობის გამრავლებას. შეიძლება ძალიან ველურად ჟღერს, ოღონდ სოციალური კომპონენტიც ეკა. შენ ახლა მიდიხარ რეგრესისკენ ამ კონტექსში. თლიანად. ამიტომ რაღაცა მოხდება, რომელიც ამას გაასწორებს რა. უნდა მოხდეს. სად გინდა ნახო რეგრესია ახლა იმას შობადობაზე გინდა ნახო გერმანიაში? შობადობა გინდა ნახო საფრანგეთში? თუ საქართველოსში? ეს ერები ცირების გერმანიის პრობლემა უდგას გადაბერების და ყველას რომელიც არის ტექნიკურად და კარგად ყვაღანა ყველგან შობადობა შემცირებული და საქართველოს ხალხის უკუღმა რაღაც გაკეთებული ვერ ახსენი. სოფელში უფრო ნაკლები ბავშვი შეიძლება ვიდრე ქალაქში და სოფლიოში არ არის ეგრე პირიქით არის. ხო, რა პირიქით არის, პროცენტულად ქალაქში ცოტა ჩდება და იქ. რაშვაში? ამ ქალაქებში, პატარა ქალაქებში. არა, ის სახში და აღარ ვეღარაფერს აღარაკეთებს. არაულობენ საწმეთი. კაი, ხო მე ის გამომიდა მარჩიელობა საერთოდ. მე უბრალოდ გითხარით, რომ ფსიქოლოგიური კანონზომერები იქაც და აქაც და ჯერჯერობით რაც ასაკში რაღაცა ასაკი მემატება, უფრო სწორად ხედავ მე რა მოხდება ხოლმე და ესე ხდება ხოლმე. ესე ხდება ხოლ. აფერი ჯერჯერობით ის არის, ხო? არის პატარა პროგნოზები, არის ცოტა ხანგრძლივი და უბრალოდ ეგიცოდეთ, რომ ტყვილა არაფერი არ ხდება. თუ რაღაცა გროვდება, ესე იგი გროვდება. მე გეუბნებით, გროვდება ფილმების სახით. ეს არის რომ გროვდება ადამიანში, ის არ არის ცალკე დაგროვებული მასალა რა.